Тбილისში ხელი მოეწერა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ქართულ-უკრაინულ თანამეგობრობის ალიანსს შორის. Მხარეებმა ისაუბრეს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ორი ქვეყნის ურთიერთობებისთვის ეს დოკუმენტი და ასევე განაცხადეს, რომ ბიზნესის თანამშრომლობა ქვეყნებს შორის ურთიერთობებში უდიდეს როლს ასრულებს. Მათი თქმით, ძალიან მნიშვნელოვანია ქართველმა და უკრაინელმა ხალხმა არ დაკარგონ ის კავშირები, რომლებიც ამ ორ ერს მრავალი წლის განმავლობაში ჰქონდა და უფრო მეტიც. Უმნიშვნელოვანესია, რომ ამ ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავება მოხდეს. Ამავე ღონისძიებაზე გაიმართა გლობალური ბიზნეს პლატფორმა ნაზომნის პრეზენტაცია, რომელიც უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის ინიციატივით არის შექმნილი და უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს პროექტია. ნაზომნი უკრაინასა და მის საზღვრებს გარეთ ბიზნესის მხარდასაჭერად შეიქმნა. Приехала в Грузию трошки больше ერთ წელიწადზე მეტია რაც საქართველოში ჩამოვედი. Აქ ნათესავები მყავს. Ასე რომ ჩემთვის შედარებით მარტივია სხვა ქვეყანაში ყოფნა. Проекти украинელ ტოლვილებს ეხება და ამისთვის სამი თვის განმავლობაში ვემზადებოდით. Აქ ყველაფერი ჩვენი ხელით დამზადდა, რაც კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობასა და ფასს ანიჭებს ამ ნივთებს. Проектში ძალიან ბევრი უკრაინელი ქალი იღებს მონაწილეობას და სწორედ ამიტომ არ მინდოდა გავჩერებულიყავი. Მინდოდა ეს საქმე ბოლომდე მიმეყვანა. ჩემი წინაპრები ჩარები იყვნენ, რაც ნიშნავს ჭურჭელსა და თიხის ნაწარმს. Бачитеся з українцями це жінки в випадку. Доброго дня. Сьогодні посольство України. Ჩვენ მეგობრებთან ერთად, ქართულ-უკრაინულ ალიანსთან ერთად ვატარებთ ღონისძიებას უკრაინელი მწარმოებლების მხარდასაჭერად. ღონისძიების მიზანია ძალისხმევის გაზრდა იმისათვის, რომ გაფართოვდეს დიალოგი ქართულ და უკრაინულ ბიზნესებს შორის. ასევე ჩვენ ვატარებთ პლატფორმა ნაზონის პრეზენტაციას. გარდა ამისა გავმართავთ მემორანდუმის ხელმოწერას უკრაინის საგარეო სამინისტროსა და ქართულ-უკრაინული თანამეგობრობის ალიანსს შორის. ამ გლობალური პლატფორმის მიზანი არის სისტემატიური მუშაობის სტრუქტურირება და კოორდინაცია უკრაინელ მწარმოებლებთან იმისათვის, რომ საერთაშორისო ბიზნესებთან დამყარდეს შესაბამისი კონტაქტები უკრაინის დიპლომატიური უწყებების მეშვეობით. ასევე ჩვენ პლატფორმაში არის წარმოდგენილი ყველანაირი შესაძლებლობა და ინსტრუმენტი ქართული ბაზრისთვის, იმისთვის, რომ გაიზარდოს ჩვენ შორის ვიზიტები და ასევე დამყარდეს დიალოგი. ჩვენი ორგანიზაცია წარმოადგენს უკრაინული წარმოებლების ინტერესებს საქართველოში. ეს ნიშნავს ლოგისტიკას, ექსპორტს, პროდუქციის დისტრიბუციას საქართველოში და განსარებას. Ჩვენი ორგანიზაცია ასევე ეხმარება ქართულ ორგანიზაციებს გასვლას უკრაინის ბაზრობას და ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ დღეს ასეთ მემორანდუმს ვაწერთ, რაც ჩვენი ორგანიზაციისთვის არის ძალიან დიდი ნაბიჯი ორ ქვეყნის ურთიერთობის გაღრმავებისთვის. ჩვენ გვაქვს 50-ზე მეტი ორგანიზაცია უკრაინული, რომელსაც აქვს ინტერესი საქართველოს ბაზრობაზე გასვლის. საქართველოში ურთიერთობ დისტრიბუტორთა ასოციაციასთან, სხვადასხვა კომპანიებსაც საინტერესებს ქართული პროდუქციის, უკრაინული პროდუქციის შემოტანა საქართველოში. არის ძალიან დიდი მოთხოვნა.